მოდი მისარო მეჭხუბეთ ახლა მოგხედავთ მე თქვენ პირდაპირ ეთერში. Ну ეს არის ჰუმანიზმი პრაქტიკაში და ადამიანებს შორის კარგი ეს რომ ხა ბატონოა და რა გჭირთ ეს მართლა ხუმრო პეთი წოთი და სერიოზულად გითხარით რომ ეხა რეკლამას გამოვაცხადეთ ეს არის ჰუმანიზმი აი ნახე აი რეკლამას გამოვაცხადეთ აი როგორ მეჩხუბე იღას და ნახე როგორ მომხედა კარგით რეკლამას გამოვაცხადეთ რა თქმა უნდა აი თქვენი სისხლიც კი გადამედო ეს რა დღეში ვარ ღმერთო ჩვენ ისა გავხდით ნათესავები მოდით რეკლამაზე გავალთ ხა ბატონო და ერთი ნათესავი მიუხედავ და დაუბრუნდებით რეკლამის შემდეგ ძალიან მალე გაივლის რეკლამა.